sadao muhli constituției ახალ ვერსიაში საკონსტიტუციო კომისიამ კონსტიტუციის იმ ნაწილზე დაასრულა მუშაობა, რომელიც ადგილობრივ თვითმართველობებს ეხება. Ეს თავი კონსტიტუციაში დღემდე არ არსებობდა. Პროექტის მიხედვით იზრდება თვითმართველობის უფლებები, მაგრამ ერთგვარ დამოუკიდებლობაში ოპონენტები ადგილობრივი სეპარატიზმის გაღვივების საფრთხეს ხედავენ. Რა გახდა სადაო ქეთი ქაშაკაშვილი არ ყვევდა დღეს. Საქართველოს ახალი კონსტიტუციის ერთი ნაწილი უკვე მზად არის. Საუბარია მე-7 თავზე, სადაც ადგილობრივი თვითმართველობის უფლებებია განმარტებული. Საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე თვითმართველობების უფლებების გაზრდაზე და მათთვის რეფერენდუმის ჩატარების უფლების მინიჭებაზე საუბრობს. Სიახლე არის, რაც მე მინდა შევთავაზო კომისიას, იქნება და ადგილობრივი რეფერენდუმები შემოვიღოთ ჩვენ, რომ ზოგიერთი საკითხი მოსახლეობამ გადაწყვიტოს რეფერენდუმის გზით. Საკონსტიტუციო კომისიის ამ განცხადებას მალევე გამოეხმაურა არასაპარლამენტო ოპოზიცია. ეროვნულ ფორუმში განმარტავენ, რომ ეს ინიციატივა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის რღვევას შეუწყობს ხელს. Უპირატესად არაქართველი მოსახლეობით დასახლებულ მუნიციპალიტეტებში, რაიონებში სეპარატიზმის გაღვივებით დაინტერესებულ ძალებს რეფერენდუმების გამოყენებით მიეცემათ უკვე კონსტიტუციური საშუალებები და მექანიზმები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შემდგომი რღვევის პროცესის განხორციელებისა და ლეგალიზებისათვის. Ახალი კონსტიტუციის თანახმად ადგილობრივი თვითმართველობა დამოუკიდებელ სუბიექტად ყალიბდება და ის სახელმწიფო უწყებების წინაშე ანგარიშვალდებული არ იქნება. Თვითმართველობის ფუნქციები დოკუმენტში 11 პუნქტადაა ჩამოყალიბებული. Ადგილობრივი გადასახადებისა და მოსაკრებლების შემოღება და გაუქმება. Საკუთრებაში არსებული ქონების, მათ შორის მიწის, ადგილობრივი მნიშვნელობის ტყის, წყლისა და სხვა ბუნებრივი რესურსების მართვა და განკარგვა. Ადგილობრივი მნიშვნელობის გზების, სკვერებისა და პარკების მშენებლობა. Კომუნალური მეურნეობის ორგანიზება და მართვა. Საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. Სკოლამდელი და სკოლის გარეშე სააღმზრდელო დაწესებულებების შექმნა და მართვა. Კონსტიტუციის ეს თავი იქნება პირველი, რომელსაც საკონსტიტუციო კომისია განიხილავს. Მას დეკემბერში დაამტკიცებენ. Ამის მიზეზად კომისიაში თვითმართველობის მოახლოებულ არჩევნებს ასახელებენ. Შეიქმნება რაღაც უხერხული სიტუაცია, რომ ჯერ ჩავატაროთ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები, სადაც არ არის განსაზღვრული თქვათ კონსტიტუციური სტატუსი ადგილობრივი თვითმართველობისა ძირითადი უფლებამოსილებანი მისი გარანტიები. Და თქვათ მე ვიზრუნოთ ამის მოწესრიგებაზე კონსტიტუციაში. Ქვეყანა ემზადება თვითმართველობის არჩევნებისათვის და ჩვენ წინასწარ სასურველია მივიღოთ ისეთი ტიპის ცვლილებები, რომელიც გაზრდის ადგილობრივი თვითმართველობის როგორც პოლიტიკურ, ასევე ფინანსურ ფუნქციებსა და რესურსებს იმისთვის, რომ მან გაამართლოს ის იმედი, რომელიც ადგილზე ხალხ შეიძლება გააჩნდეს ამა თუ იმ წარმომადგენლობითი ადგილობრივი ორგანოს მიმართ. Ქვეყნის უზენაესი კანონის სამუშაო ვარიანტის განხილვა ხვალიდან დაიწყება. Საკონსტიტუციო კომისიაში ვარაუდობენ, რომ დოკუმენტის ეს ნაწილი ძალაში დაახლოებით 2 თვეში შევა.